დარეკვდა საეკი და ორივე სამარის კერძო ეგრევა ზუსტად ჩვენ. სოფელწნისში გოგოლაძეების ნაკირავები ბინაში ყოველი დილა ნემსითა და ცრემლებით იწყება. გადაადგილება აქამდე შემეძლო, წელიწადი არის რაც ავათავარ უკვე. მაგრამ ეხლა უკვე მე ამ ბოლო ქიმიდან უკვე ვერ არ შემიძლია სიარულიდან. ვიდრე 58 წლის მანანა გოგოლაძე სიმსივნის დიაგნოზს დაუსვამდნენ, ბინის გაყიდვა მანამდე მოუხდა. შულ სამართალდამცავებთან პრობლემები შეექმნა და ოჯახს სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. უსახლკაროდ დარჩენილებს თანასოფლელმა ბინა მიაქირავა და დროებით იმ პირობით შესახლდნენ, რომ მარებს ისევ შეაგროვებდნენ და სახლს შეიძენდნენ. თუმცა ჯანმრთელობის პრობლემების გამო გოგოლაძეებს სახლთან ერთად იმის გაყიდვაც მოუხდათ, რაც დარჩათ. ამ შემოდგომით 20-30 წელი მყავდა უკვე, კარგი, ეხლა კვერცხდადებდა, მაგრამ რო აღარ მქონდა წამლის ფული გავყიდე ისე. 100 ცალი კურდღელი მყავდა, ინდაურებს დიდი, ქათმებს დიდი, ყველაფერი მყავდა, ძროხას მყავდა და ღორიც. მე უღლე კომაში რო ჩავარ და ნახევარი მაშინ გავყიდე, ახლა ჩემ გამო გაიყიდა, სახში ძროხა მყავდეს და მეზობელმა ფული მოქცეს. მის მეუღლეს გელა გოგოლაძეს დიაბეტი აქვს. სოციალურად დაუცველი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი კი მხოლოდ პენსია 150 ლარია. მათი ყოველდღიური სადილი კარტოფილი და ლობიოა. ხშირად საკვებით მეზობლებიც ეხმარებიან. თანასოფლელებმა წამლისთვის ფულით შეუგროვეს. გელა გოგოლაძე დასაქმებას ითხოვს. ამბობს, რომ აქამდე მძიმე ტექნიკაზე მუშაობდა და ოჯახს რაღაცით ეხმარებოდა. ახლა კი სამუშაო არსადაა. თუმცა სამსახური რომც გამოჩნდეს, მეუღლის დატოვება გაუჭირდება. იყო როგორ არ იყოს, ასე იყო. ზაფხულო დავისხდი მუშაობას, წყეები, გზები რო გათებოდა, გაჩერება არ ქონდა, დეგებრანდე და ეხლა არ გამიძლებია ხელი ჯერ. არაფერი არ იცეს ამის. სანამ მუშაობდა მე. ვერ გავდივარ სახლა. თუნდაც მასუზი ვარ თავქე რა. ადრესი მომდება სამალი ხორეს. ოღონდ ატკიდება თორემ გავყვეთ. მეუღლე ზილავს, მეუღლე აცხობს, საჭმელ მეუღლე მიკეთე. სარეცხსაც მეუღლე რეცხავს. გოგოლაძეებს შულები ჰყავთ, თუმცა არც ერთი მათგანი მშობლებთან არ ცხოვრობს. უმუშევრები არიან და ოჯახს ვერაფრით ეხმარებიან. არადა თუ ქირის დაგროვილვალს ვერ გადაიხდიან, მალე ბინას დააცლევინებენ. გოგოლაძეები დახმარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვენ. თუ ფინანსები აქვთ, ფინანსურადაც დაუშვათ. რო დაელაპარაკნონ და თვითონ გადაურიცხონ ამ სახლის პატრონს და ვიყო, ან ფართით დამაკმაყოფილო. Ну, რაღაცით მომაქცევა ყურადღება. განცხადებით, ადგილობრივ თვითმმართველობას უკვე მიმართეს და სოფელში ძველი სკოლის შენობაში ფართის დროებით დათმობას თხოვეს, თუმცა პასუხად უარი მიიღეს. მიზეზად ავარიულ შენობაში საბავშვო ბაღის გაკეთება დაასახელეს. აი შენობაზე რომელიც მოვთხარი პასუხი მოვიდა გამგებელი იყო საფრთხეს და უარი თქვეს ბინაზე, იმიტომ რომ საბავშვო ბაღი უნდა გავაკეთოთ. ეხლა რა ვიცი, იქნება რა ვიცი, იქნება სხვა ნახოს ადმირა. დახმარების მოლოდინში აქ ყოველი დღე ერთმანეთს გავს. გელა გოგოლაძის დილაც და საღამოც მეუღლესეს რუნვით იწყება. ჩემი დილა იწყება შევიზ დაიზო. წამის გაკეთებით, წამოს გავუკეთე, მე დავულაგე ბლოგის. ანუ ფულს ვაჭრე. მე დავისვენი ფონო ხანდა. საღამოს იგივე, საჭმელი უნდა ვაჭამო. დავუსუფთავო, დავურეზე, არავის თუ დაბანოჭი და დავბანო. შენ ჩაუსავ ტელევიზორს და უყურებ ხოლმე ტელევიზორს.